ვინმა იყო ფესტივალი? იმ გუნდმა, რომელშიც ჩემი ცოლი თამაშობს. ჩემი შემოარებული მე საერთოდ გეი ვარ. რაღა? აი გარმეთქვა თქვენთვის. ეს თამაში მოვიგოთ. რომ მოვიგოთ? ხო. ნუ ახლა რაც უფრო კარგი თამაში იქნება და რაც უფრო მეტი ხორობა იქნება და რაც უფრო კარგად ვითამაშებ, მით უფრო კარგი იქნება ჩვენთვის და მით უფრო მოეწონება ჟიურის და მით უფრო მოეწონება ხალხს. სიტუაცია აბა თუ ვერ გვითამაშებ და თუ ვერ გამოდი. სიტუაცია გამომცხადებელი აცხადებს სიტუაციას. ჯულია და ვაშაკმაძე თამაშობს დახუჭობანას. 1 2 3 4 5 ვიჩემს უკან არის იმის გუბო დავდგი. საციკლში წავიდე მოვდივარ. ყველაზე ლამაზი, ყველაზე ქალური, ყველაზე მიმზიდველი ქალბატონისთვის ამ დარბაზში. 5, 9, 47, 77. I'm sexy and I know it. მოდა ციმბირში. სიძახის ახლად დაკოდილი ღორი. აციქედან კალით. ცნობილი ადამიანების სექსის შემდეგ. შაჰაბასის სექსის შემდეგ. ბობ მარლის სექსის შემდეგ. ბობ მარლის სექსამდე. ბობ მარლის სექსის დროს. ბობ მარლის საერთო ცხოვრებაში. ბობ მარლი, გადააგდე მამოსაწი, მოკლას მიზია. ალბათ ყველას გაინტერესებს სად დაერხა ვახტანგ გორგასაც. გოგოს დაკერვა მაღლიმში. დია. ალბათ გაინტერესებთ როგორია როცა მიგატოვებენ. ო საშინელია. ცნობილი ადამიანები ბაღში. დორემი. ჰოჰოჰო. მოგესალმებით ვაფშემო. გალაქტიო. დაბიძე. მოკავი ლექს. არ მომყვევი. მოკავი ლექს. აუ არ მინდა. მოკავი. რა დახტა? ხო თქვი გადახტება მეთქი. ო მაგანეგრე იცის სულს. ნოსტრადამუს.
აბა რა მოგიტანა თოვლის ბამბა? მანდარინი და კონფეტები. მაგრამ მე არ მინდოდა. სადა? ელტონ ჯონ, ვიმღერე რამე. რამე მღერება. მე საერთოდ გეივა. აუტი გეი არიმე. წამოდი არაუშავს, გაიზრდები და გაგივლის. არაფერიც არ გაულის, ის საერთოდ გათხოვდება. ალბათ ყველას გაინტერესებს როგორია პუტინის სინამდვილეში. ჩვეულებრივი გამლელები ქუჩაში. გამოცდა მაგ ჩასაბარებელი. პური მაგ სახლში ასატანი არ დამავიწყდეს. ტავენში კები ქუჩაში. როგორი იქნება სიტუაცია გამძიფრებული დათვი? გონი წაიღებს. გაიშურდა ძმა, მარა კაცო კალაკლია. ჟანგმა თოფი, თოფმა მგელი, მგელმა თხა, თხამ, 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 თხამ ვენახი შეჩემა. ეპელა კასტინგზე. აბადელიდელიდელა, აბადელიდელიდელა, აბადელიდელიდელა. მადლობთ ქალბატონო პეპელა, თქვენ გადახვედით შემდეგ ტურში. მე კი შეახსენებ, რომ შემდეგი ტური იქნება 4 დღეში. ცუდია თუთი სოფელი. ზეთ ჩამამთვარე ამომა. ჩვენს ერთ გუნდელს აქვს ლივის პრობლემა. მოდი ნახოთ როგორ გამოასწორა მან ეს პრობლემა. ჭრე ო პეპე აგა ფრინდინე ადეიავრანუნი. აი ვიცი, აი ოჩა, მადლობა. მადლობა. ბრავო. ალბათ ყველას გაინტერესებს როგორ დავამთავრებთ დღევანდელ მისამდებას.